Თელავის ამერიკულ კუთხეში პროგრამა ქიმია, ბიოქიმიის პრაქტიკული კურსი დაიწყო. Მასში 14-დან 18 წლამდე მოსწავლეები არიან ჩართული. STEM აკადემიის მიზანია ახალგაზრდებმა საკუთარი უნარები თეორიული და პრაქტიკული სესიების დახმარებით განივითარონ. Შეხვედრები გუნდური აქტივობებით, პრეზენტაციებით და ქვიზებითაა დატვირთული. Სესიების ციკლი 18-დან 22 ივლისის ჩათვლით გაგრძელდება. Ამ და ჩემი კურსელები ვახორციელებთ ქიმიის და ბიოქიმიის კურსებს საქართველოს მასშტაბით სხვადასხვა ამერიკულ კუთხეებში და ზოგადად რა შეეხება ეს კურსი ეს არის STEM აკადემია უფროს კლასელებისთვის და რა არის ზოგადად STEM STEM-ი არის მეცნიერებაზე ორიენტირებული კურსი სადაც ჩვენ სკოლის მოსწავლეებს გავაცნობთ ქიმიას ბიოქიმიას ბიოლოგიას და ამათ ინტერდისციპლინურ კვლევებს ზოგადად მოსწავლეებმა ხოლმე სკოლაში არ იციან თუ რა არის ზოგადად კვლევა ქიმია რა შეისწავლეს თავიდან ბოლომდე რა შეიძლება იყოს გამოყენებული თუ როგორ შეიძლება გამოიყენოთ ქიმია ბიოლოგიაში და მეორე ეს ყველაფერი გავხალთ ბიოქიმია და შემდეგ უკვე გამოიყენონ ეს სწავლა და ამ წოდნის რეალიზება მოახდინონ. აგრეთვე სკოლაში მოსწავლეებს არ აქვთ საშუალება რომ ექსპერიმენტები ჩაატარონ და ჩვენ სწორედ საშუალებას გვაწევს ეს კურსი რომ მოსწავლეებს ვანახოთ ეს ექსპერიმენტები და საკუთარი ხელით ჩაატარონ და ისწავლონ სხვადასხვა სახის ქიმიური ტექნიკები. დღეს გამართა STEM აკადემიის მეოთხე დღე ქალაქ თელავში. დღის განმავლობაში განვიხილეთ სხვადასხვა მნიშვნელოვანი საკითხები რომლებიც დაკავშირებული იყო როგორც ბიოლოგიასთან, ისე ქიმიასთან, თეორიულ და პრაქტიკულ სამუშაოებთან. თეორიული კუთხით ძირითადად განვიხილეთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხები, რომლებიც დაკავშირებული იყო გენეტიკასთან, გენომ მოდიფიკაციასთან, და ქიმიური რეაქციების მიმდინარეობის მექანიზმთან, სხვა გარემო პირობებთან და სხვა. ხოლო როგორც ასეთი პრაქტიკულ ნაწილში, უშუალოდ მოსწავლეებს ვანახეთ ოქროს წვიმის და ვერცხლის სარკის რეაქცია და მათ ქონდათ საშუალება თავადაც მიიღოთ მონაწილეობა ამ რეაქციების წარმართვის პროცესში და თავადაც განეხორციელებინათ კონკრეტული ცდები. ქიმიის სკოლაში სწავლა ჩვენთვის არის მხოლოდ თეორიის სწავლა, იშვიათად გვაქვს პრაქტიკული სამუშაოები, იშვიათად გვაქვს ცდები, რაც ჩემი აზრით ასე სწავლა არის ძალიან რთული. იმიტომ რომ ვერ იმახსოვრებს ტვინი კარგად და დიდად ვერც ხვდებოდი აქამდე რაში მჭირდება და ქიმია. ამ კურსით ვისწავლეთ ცდების ჩატარება, რაც ბევრად უფრო სახალისოს ხდის ქიმიას და მინდა გითხრათ რომ ძალიან ძალიან შემიყვარდა ქიმია.